მაქსიმე, სად მიდიხარ დე? იტალიაში. იტალიაში რატომ მიდიხარ? არის. არ იცი. დაუშავ მაქვს. დანი, რა ლამაზი ხარ? ჩემო ლამაი, ჩემო აბა ლამაზი. მაშენი. აი, რა ლამაზები ხარ. ესე იგი, რაც ესმის დედისგან, იტალია, იმას იძახის. იტალიაში ხო მივდივარ ეხლა რომში 13-ში და ეხლა საფრანგეთშიც მივდივარ. წახვალ საფრანგეთში? წავალ. საფრანგეთშიც მოდის. ეს პერიოდი სულ გასვლები მაქვს მაისში, საერთოდ გონი 10 დღე ვარ თბილისში და სულ ვცდილობ, რომ ყველა ავანაზღაურო ყოველი წუთი წამი და ბავშვებთან იყო. აი, სტადიონზე ვარ. ერთს ვარჯიშობ. თომა! თომა აქედან. მოიძახი ბოტოქსი კეთებ, სად აქვს ბოტოქსი გაკეთებული? არა და კი მჭირდება აი აქ. მართლა მჭირდება. ხო, სანამ გავფრინდები, ესე იგი წარგი უნდა დავიფარო, დავიფერო. შესაბამისად, შეიძლება აი აქ ბოტოქსი გავიკეთო, შეიძლება, იმიტომ რომ ეს კუნთი რო გავაჩერო ძალიან არის. მორჩა, თნები მაქვს. რო ჩამოვალ 15-ში თბილისში, მერე შევეღებავ თმას. ბუსტერებს გავიკეთებ იქამდე, რომ მძინვარება მიენიჭოს და ასე შემდეგ და მორჩა, აი აქ მართლა მინდა ერთი პატარა ერთი წვეთი ბოტოქსი. ამ მებზე საერთოდ არ ვიკეთებ ბოტოქსებს. კუჩები ნორმალურად. რას ფიქრობთ?